გამოშვებას დიპლომატიური კორპუსი შეშფოთებულია იმ ფაქტით, რომ მეორე ტურის წინ ისმის მუქარა პრეზიდენტობის დამოუკიდებელი კანდიდატისა და სახალხო დამცველის მისამართით. არის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება და სჭარბობს სიძულვილის ენა. ეს ყველაფერი მათთვის მეუღებელია, მიუხედავად დაძაბული ფონისა მათ აქვთ იმედი, რომ მეორე ტური პოლიტიკურად მშვიდ და სტაბილურ ვითარებაში ჩაივლის. Mukhari Shemtsveli shetqobinebebi prezidentobis kandidatis tu ombudsmenis misamartit. Sitqvieri da fizikuri dapirispireba partiebis tsarmomadgenlebs shoris. Es faktebi diplomatiuri korpusis sheshpotebas itsvs. Archevnebis meore turamde ramdenime dghit adre elchebi tsina saarchevno garemos aphaseben. Შეშობ ჩვენ ისევ ვხედავთ საკმაოდ ნეგატიურად განვითარებულ წინა საარჩევნო კამპანიას. აქ უნდა აღვნიშნო, რომ ნეგატიური კამპანია არჩევანია იმ კანდიდატებისა, რომლებიც კამპანიაში მონაწილეობენ. რაც მიუღებელია, ეს არის სიძულვილის ენა და მუქარები როგორც ომბუდსმენის, ისე კანდიდატების მისამართით. მოხარული ვარ, რომ ხელისუფლება აპირებს გამოიძიოს ეს ფაქტები. თქვენ იმსახურებთ ნამდვილ დემოკრატიულ და მშვიდობიან კამპანიას. მე მხოლოდ არჩევნების უმთავრეს პრინციპებს ჩამოვთვლიდი. თავიდან უნდა იქნას აცილებული სიძულვილის ენა, განსაკუთრებით იმათთან, ვისაც საზოგადოებრივ აზრზე გავლენა აქვს. ძალადობას და შეურაცხყოფელ განცხადებებს შემაშფოთებელს უწოდებს პარლამენტის თავმჯდომარე, თუმცა ამბობს, რომ მართველი გუნდის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი ამგვარ კამპანიას არ აწარმოებს. ოპოზიცია კი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს და გამოუძიებელი ძალადობის შემთხვევებს ახსენებს. ქართული ოცნება, რომელმაც არამხოლოდ დაანკვიდრა ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში ძალადობა, სიძულვილის ენა და ასევე ძალათობა და ქმედებები ისეთი როგორც იყო მაგალითად ახალქალაქში. პასუხისმგებლობა გამოძიებაზე, ასე ვთქვათ, იმ კონკრეტული ძალადობის ფაქტების, რაც მოხდა, ეკისრება ხელისუფლებას და ჩვენ ხედავთ, რომ ამ თვალსაზრისით არათუ ამარჩევნებზე, არამედ ზოგადად გასული წლების მანძილზე ხელისუფლებას არ გადაუდგია ადეკვატური ნაბიჯები იმისთვის, რომ დაშლილიყვნენ დამნაშავეები. ერთადერთი საარჩევნო კანდიდატი, რომელიც არ გამოირჩეოდა ამ კამპანიის ცვლილებისას სიძულვილის ენით, აგრესიით, იყო ფალბატონი სალომე ზურაბიშვილი. დანარჩენი თქვენ ხედავდით, რომ აბსოლუტურად გამშველული იყო ეს წინა საარჩევნო აგიტაცია და კამპანია სიძულვილის ენით, ბილდ სიტყვებითაც კი, რაც არის სულიად აღმოშფოთებელი და შემაშფოთებელი. ერთ-ერთი შემთხვევა, რომლის გამოძიებასაც ოპოზიცია ითხოვს, ახალქალაქში მომხდარი დაპირისპირება, სადაც ორი პარტიის მხარდამჭერები ერთმანეთს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ინციდენტის გამოძიებას ელოდება მესამე სექტორიც. ის რომ ესეთი ინციდენტები არ იქნება წახალისებული და დაშჯილი იქნება მასში მონაწილე ყველა დამნაშავე, არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რათა არ გამეორდეს ესეთი ფაქტები და საარჩევნო გარემო მიიღოს შვიდი და ძალადობისგან თავისუფალი ხასიათი. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების ნაწილი დღეს დადებით ტენდენციებზეც საუბრობდა, როგორიცაა კანდიდატებს შორის მაღალი კონკურენცია და მედიის აქტიური მუშაობა. ჯერჯერობით, რასაც ჩვენ ვუყურებთ, საარჩევნო პროცესი ნამდვილად საკმაოდ ძლიერ დემოკრატიულ გარემოში ვითარდება და კონკურენცია არის საკმაოდ მაღალი. როგორც თქვენ იცით, ევროკავშირთან ერთად ჩვენ ვატარებთ მედია მონიტორინგს და დიდი სიხარულით მინდა აღვნიშნო, რომ მედიის პროფესიონალიზმი ნამდვილად იზრდება. დიპლომატები საშინაო საკითხებში არ ვერევით. ჩვენთვის, როგორც საერთაშორისო საზოგადოების წევრებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ვნახოთ, რომ არჩევნები იქნება სამართლიანი და თავისუფალი. ქვეყანაში კი პოლიტიკური სტაბილურობა იქნება გარანტირებული. დიპლომატები იმედს გამოთქვამენ, რომ არჩევნების მეორე ტური პოლიტიკურად მშვიდ და სტაბილურ ვითარებაში ჩაივლის.